სადაზვერვო რომ შეისვას. მაგრამ ცხოვრება ასეთია, ჩემო ხალხო. ზოგი თავისი ბედი ხმალით ადრე მიდის და ეს არის ყველაზე ბოლო საკლავი, რომ ახალგაზრდები მიდიან მზიდან. რამდენი ახალგაზრდა გვაკლია, რამდენი კარგი ადამიანები ჩამოთვალა ჩემმა ძმამა და მაგეთა. ყველა ერთმანეთზე უკეთესი, ყველა საუკეთესო პიროვნებები. ყველა გულსამწვავო. ყველა გულსამწვავო, რომელი ერთი, კიდე მამუკა, გინდა ჩვენი ჯიმშერი, ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი და ჩემი საყვარელი კაცი. მე დიდი მადლობელი ჩემი ძმის, ჩემი ცოლი ძმის იონას გაიხარე ძმაო, გაიხარე. იმიტომ რომ იონა იყო ჩემი ძმის ტოლფა. ძმის ტოლფა, ჩვენ ცოლის ძმა და სიძე არ ყოფილვართ, ჩვენ ვიყავით ძმები ერთმანეთს და ისეთი სიყვარული გვქონდა. არასდროს არ გვითქვამ ჩვენ თვითონ შენ სიძე ხარ და შენ ცოლის ძმა. ძმები ვიყავ, ერთად გავიზარდეთ, ერთად მაგის ბავშვობა მახსოვს. კოხტა ბიჭი იყო, აი სკრიალა სკოლაში მე მაგაზე ერთი რამოდენიმე წელი შეხება და ესე იგი რომ სულებში რომ დადიოდა იმაში ეგ არის აქ სკოლაში და ცემა დაწმა უყვანა ასე და თენელა რამდენ ბიჭებს ნახავდა ეგ თენელა და გაიზარდა, გაიზარდა თენა ვაჟკაცი გენეტიკაში იყო. გენეტიკაში და არაფერი მე დავატარებ. არაფერი იმას თუ კი რამე კაცობა, სიყვარულია ეს იონას გააჩნდა. მაგის დავიწყებას არ უწერია. რაოდენ საწყენია რომ მისი კერა დღეს აი გაუქვებოდა ჩვენი იონა. ეს იქანი არ არის თავის ოჯახი, რომელიცაც უყვარდა დღე და ღამ თავის ოჯახზე ფიქრობდა. თავის ზურაბიასთან, თავის მერაბიასთან, ხეობის ოჯახს. ხეობის ოჯახზე. ერთი სული ქონდა და იძახოდა საცხალო მე. როდის დადგება ის ჩემი დრო, როცა მოვა ჩემ სურიებში და ჩემ ჩემ კუთხეში და ჩემ ფუძეზე დაფუძნდები აქაო. აი და მაგრამ უმუხტლა მან თავისმა ცხოვრებამ, თავისმა ჯანმრთელობამ და წავიდა უძროდ და რაც მთავარი ადამიანმა სიკვდილი ჩონებული მიშა ბიჭო, მაგარი კაცი. სიკვდილი არაფერი არა. სიკვდილი მაგი მაისადრი ძელო სხვა თემა. ჩემო აგერთანი მოდო ჩვენ ყველა წავალთ. მაინც ასეა. ჩვენ ყველა წავალთ თავის დროზე ამ ქვეყნიდან, მაგრამ მთავარია რა სახელს ვტოვებთ ჩვენ ამ ქვეყანას. რას ვინ არა, ვინ იყო, რა იყო და რა სახელით მიდიხარ. აი ასეთი ძვირფასი ხალხი მე მინდა მოიგონო და პატივი მიგვაძლო. დიდება ჩემ საყვარელ ძმებს, დიდება ჩემ საყვარელ ადამიანებს, რომლებმაც ყველა ჩვენთან ხარ, ყველა სოფელში და დაწყვინდა გული და დღეს კი ვართ, მხიარულობთ აღარ ჩვენი, მაგრამ ერთი გულში ერთი ნატეხი არის რა, სევდა არის და ყოველთვის სევდა იქნება. ნათი, ნათია. ერთ რაღაცას მე ვიტყვი რა თუ შეიძლება ბოდიში. კი.